საზღვაო ქვეყნის ლურჯი პოლიტიკა ბათუმში სამეცნიერო პიკნიკი გაიმართა. საგანმანათლებლო ღონისძიებაზე ზღვისპირა რეგიონის ბიომრავალფეროვნების, ეკოლოგიის, ბუნებრივი რესურსების, კლიმატის, სოციალურ, ეკონომიკური, პოლიტიკური, კულტურული, ისტორიული და სხვა მიმართულებებით არსებული უახლესი სამეცნიერო კვლევების პრეზენტაციები მოეწყო. ჩატარდა ვორკშოპები, შემეცნებითი ვიქტორინები და ექსპერიმენტები მოსწავლეებისთვის. გამოიფინა საქართველოში მოქმედი სხვადასხვა უნივერსიტეტის პავილიონები. ღონისძიება მოიცავდა სამეცნიერო კონფერენციასაც სახელწოდებით პირათი ცივილიზაციათა გზაჯვარედინზე 2. მთავარი მიზანი ასევე ეს არის მეცნიერების პოპულარიზაცია და თქვენ ხედავთ რომ აქ ძირითადად დამთვალიერებლები ეს არის სტუდენტები და სკოლის მოსწავლეები და აი ამაზეც იყო გათვლილი რომ ის და ფართო საზოგადოებისთვისაც ასევე რომ ის კვლევები ის ნოვაციები რომლებიც მიმდინარეობს ახლა უნივერსიტეტებში და სამეცნიერო დაწესებულებებში ფართო საზოგადოების ფართო ნაწილისათვის იყოს ცნობილი რადგან ეს კვლევები სწორედ საზოგადოებების კეთილდღეობისათვის ტარდება გამოფენილია ჩვენი სამეცნიერო კვლევების ნაშრომები უნივერსიტეტის მიერ გამოცემული სახელმძღვანელოები, ბროშურები და აჭარის მომავალ ახალგაზრდა თაობას ეძლევა საშუალება გაეცნოს ჩვენი უნივერსიტეტის ნამუშევრებს, აირჩიოს რომელი სასწავლებელია მისთვის უფრო ღირებული რომ სამომავლოდ გაითვალისწინოს და შეარჩიოს, სად სურს მას სწავლა.